არაფერში და ზუსტად ვერც ვერ ავნი ვერ იძახის თქვა ის მინუს 1 რატო არის, იმიტომ რომ ხელისუფლებას არაფერი ისეთი ნაბიჯი არ გადაუდგას, რომ თქვა რაღაცაში ეს გამოხატულიყო უკვე, რომ რაღაცა უარყოფით წავიდა. ანუ რა მკვეთრი ნაბიჯი გადაიდგა თქვა ისეთი, რომ ამან უარყოფითად იმოქმედა. ეს არის ინერციით წამოსული ზაფხულის მერე საარჩევნო კამპანია, შემდგომში გვიან თავრობა შეირჩა, იგივე ოქტომბერში იყო ვანომერაბიშვილის თავრობა. და თავად ვანომერაბიშვილს არ აინტერესებდა არაზუსტ სტატისტიკა, როგორც მან იქ აცხადებდა არაერთხელ შარშან და შარშანცი. მონოპოლიზირებული ბიზნესები. მონოპოლიზირებული ბიზნესებს გარდა იმისა, რომ თავის ბიზნესში იყვნენ მონოპოლიზირებული, ჩვენ ვიცით, რომ ეს ბიზნესები სხვა ბიზნესებშიც ინვესტირებას აკეთებდნენ. მე ქართულ ბიზნესებზე მაგლაბარი. ყველა ესეთი ხალხი, ვისაც საკმაოდ შეიძლება ფული აქვს დაგროვილი აქ თუ საზღვარგარეთ, ისინი არანაირ ინვესტირებას არ განახორციელებდნენ უახლოეს თვეებში საქართველოში. ანუ უამრავი ფაქტორი მოქმედებს, რის გამოც ჩვენ გასაკვირი არ უნდა იყოს თუ რატოა ეს დუმა. მოკლედ რომ შევაჯამ, არი თუ არა ამაზე ვისაუბრებთ? სახიფათო ტენდენციები აპრილის არ არის სახიფათო, ეს არის უბრალოდ დამაფიქრებელი კიდევ ერთხელ ჩასახედი და რეალურად დიაგნოზის დასმა, რომელიც ვერ მოხერხდება პირველივე, ანუ თქვათ ამოწყობის პირველივე საათზე ვერ დაუდგავ თქვენ დიაგნოზს. ჩვენ რომ ამაზე ვილაპარაკოთ აპრილის თვეში, აი მაშინ შეიძლება მართლაც დამაფიქრებელი იყოს, თუ იანვარი, თებერვალი, მარტის პრობლემატური თვეები გამოდგა რაღაც ეკონომიკის თვალსაზრისით, დაცემის თვალსაზრისით, მაშინ მართლაც შეიძლება სერიოზულად ჩვენ ვნახოთ, რომ რაღაცაა საქმე. ზურას მინდა გკითხო თქვენ რა კითხვების დაზეს, რა მკვეთრი ნაბიჯი გადადგა, რაც იკითხავთ. რომ ნეგატიურად აისა რო რა კეთერნაბჯა ახალგამთავრობამ რაც ნეგატიურად აისახა და გამოიწვია ეს ტენდენცია. ბატონო, გიპასუხოთ, მეც წეღანაში მაქირები და გაგზე მოვაუთებ ბატონ დავის გამოხორეს მონოპოლიზირებული ბიზნესები ვერ მიხვდი მაინც ამ საკავშირშიო. საერთოდ რომელი იყო, რომელი აღმოაჩინეთ ამ ახალმა ხელისუფლებამ, რომ სად აღმოაჩინეთ ეს მონოპოლები? მე მგონი საზოგადოება ჯერ კიდევ გაუგებარია, იმიტომ რომ რამდენიც ვიცი, რაღაც რამდენიმე ისეთი სახელმწიფოს მიერ შექმნილი მონოპოლია არსებობს, ან ეგრეთ წოდებული ბუნებრივი მონოპოლიებს უძახიან და ისინი დარჩა ისევ ისე და სხვა რომელი მონოპოლია აღმოაჩინეთ და დაანგრიეთ? მე მართლა ერთი შეგიძლიათ ვითხრათ, რომელი მონოპოლია დაანგრიეთ? ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ. ხო, არა, მე უბრალოდ იმის თქვა, მინდა რომ ამაზე იყოს საუბარი და ეხა ეს საუბარი და ეხა უცებ ეკონომიკური რეცესიაც მონოპოლიებს დავაბრუნებთ. ფასები ასე ვთქვათ შეთანხმებულია. იქ სადაც როცა ხელისუფალი გამოდის და ამბობს, რომ იცით რა, აქ ფასები მაღალია და მეორე დღეს რო ფასების დაწევა დაიწყება. აი ესეთი ბიზნესები არიან, რომლებსაც აქვს შეთანხმებული ფასები. ეს არის ნავთობში და გაზის ნავთობის საწვავის, საწვავის. არა, არა, მიხეილ სააკაშვილმა ორჯერ სამჯერ თქვა, იგივე ფარმაცევტულ ბიზნესში და მეორე დღეს ფასები იწევდა. ეს უკვე ანეკდოტური სიტუაცია იყო. საბაზრო ეკონომიკა, სადაც კონკურენცია, რაც არ უნდა პრეზიდენტი გამოვიდეს, ვერანაირი ფასი ვერ შემცირდება, ვერც. ფარმაცევტულ ბაზარზე მონოპოლიის საუბარი უბრალოდ იმის მოგვერით, რომ რამდენიმე კომპანია არის და მათ შორის ყველაზე მსხვილ კომპანიას თუ აღწევთ 25%-ამდეც კი არ აქვს ბაზრის წილი, ამიტომ იქ რაღაც მონოპოლიაზე. მონოპოლიაზე მონოპოლიზე აღლაპარაკეთ კი საუბარი მგონია ზედმეტი არის და არ ამგონია რომ რაღაც ფასები შემცირებული იყოს განსაკუთრებით ახალი ხელისუფლების მოწვის შემდეგ. ამიტომ თავი რა არის, ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, ეკონომიკა კარგ მდგომარეობაშია, ცუდ მდგომარეობაშია, საით მიზეზი რა არის ამის მიზეზი? მე რატო გავამახვილე მონოპოლიაზე? რა არის ამის მიზეზი? თუ მიზეზად დავასახელებთ რაღაც წასულში არსებულ რაღაც ქიმერულ თუ ბაქვიო მონოპოლიებს რაღაც, ეს იქნება რაღაც ხო ზღაპარი, ანუ ერთ-ერთი ფაქტორი. დავასახელებთ ისეთ მიზეზს, რომელიც არ არის რეალური მიზეზი და შესაბამისად ვერ მივხვდეთ იმას, რაც არის რეალური მიზეზი. თავარი მიზეზი ჩემი აზრით არის ის, რომ ახალი ხელისუფლების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ჩვენ გვესმის ძალიან ორაზროვანი განცხადებები ზოგადად იმასთან მიმართებაში, საით უნდა წავიდეს ქვეყნის ეკონომიკა და ახალ ხელისუფლებას არ გააჩნია რაღაცა ერთიანი ხედვა, საით მივდივართ ჩვენ წინა ხელისუფლებას ეს ჰქონდა და ყველაზე გასაგებად ამას აჟღერებდა როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ, რომ ჩვენ ვაშენებთ. რომ ჩვენ ვაშენებთ ლიბერალურ ეკონომიკას საქართველოში, ჩვენ უნდა მოვიზიდოთ რაც შეიძლება ბევრი ინვესტიციები, ჩვენ ვაშენებთ ერთ-ერთ ყველაზე კარგ და ღია თავისუფალ რაღაც საგადა სახადო გარემოს, ბაზარს თავისუფალი რეგულაციებისგან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მიზანი იყო ის, რომ მოვიდეს მეტი ინვესტიცია, იმისათვის რომ ერთი ხრივ შეიქმნას სამუშაო ადგილები, ხოლო მეორე ხრივ ამ ინვესტიციების შემოსვლამ ხელი შეუწყოს ეკონომიკის წრაბსდას, რომ ეკონომიკის დასთანერთად ბიუჯეტში იყოს მეტი შემოსავლები და ამ შემოსავლებით ჩვენ შევძლოთ რაღაც სოციალური გადასახადების გადახდა, რომელსაც ჩვენ უხდით ჩვენ მოსახლეობას, რომელსაც ჩვენ შევძლოთ დანაგროვებს. ახლა ახალ ხელისუფლების შემთხვევაში, ხელისუფლების მოსვლის შემდეგაც და მანამდეც ისმის, რა ვიცი, სრულიად ურთიერთსაწინააღმდეგო და გაუგებარი გზავნილები. ერთი სხვივარი, ანუ მე მინდა თქვა, რომ ერთი სხვივარი რიტორიკა და მეორე არის კონკრეტული ნაბიჯები, რომლებიც ჩემი აზრით არის პრობლემატური. რიტორიკასაც შეეხება, არის კიდევ იმერე ფურთიერთ გამოურიცხავი გზავნილები, ხო მაგათად მე შემიძლია გავიხსენო პრემიერ-მინისტრის რაღაც განცხადებები, ან ნებისმიერ ვთქვათ ერთ-ერთმა მინისტრმა განაცხადა, რომ
დიდი ჰესები საქართველოსი აღარ უნდა აშენდეს, გავიდა რაღაც პერიოდე, მე თქვა რომ არა ჰესები უნდა აშენდეს. ამდენსაც დიდი ჰესები აღარ უნდა აშენდეს, ამგზავნის აგზავნის შენ საზღვარგარეთ, ხო ნებისმიერ ინვესტორი ხედავს რომ შენი ეკონომიკა რო იზრდება, შენთან ელექტროენერგიაზე მოთხოვნა იზრდება ყოველწლიურად დაახლოებით 10%, ხო? შენ თუ ჰესები არ აშენე, შენ ელექტროენერგია უბრალოდ არ გექნება და ჰაერიდან ვერ მოიტან, ხო? იმან რაღაცა რო აშენოს აქ, იმას ჭირდება. ხო, მაგრამ ზვირი ვის ეს ეკონომიკის შემსრულებელი. არა, ეს ერთი გზავნილი არის, ხო? რაღაც პრემიერ-მინისტრმა გააკეთა განცხადება, რომ რაღაც სამორინეები უნდა დაახუროთ, ხო? სამორინეებზე მიმული იყო ასობით მილიონი რაღაც ინვესტიციები, ვიღაცები აშენებდა რაღაც შენობებს, მათ შორის სადაც უნდა ყოფილიყო პირველ სართულზე სამორინეები და ეს ინვესტიციები გაჩერდა უბრალოდ იმიტომ, რომ პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ რაღაც აღარ საუბრობ იმაზე, ზამდენად სახელმწიფო სახეა საქმე ზოგადად ამის რეგულირება. ჩემი საერთოდ საერთოდ არ არის სახელმწიფო საქმე, მაგრამ ეს იყო ერთ-ერთი გზავნილი, ხო? პრემიერ-მინისტრი იძახის დავოსში, გამოდის და ინვესტორებს ხვდება და ეუბნება, რომ თურმე რაღაც Heritage Foundation-ის რეიტინგში 21 ადგილი და სოფლიო ბანკის რეიტინგში Doing Business-ში ან ბიზნეს კეთების სიმარტივეში 19 ადგილი, ეს არაფერი არ ყოფილა და ეს იყო თურმე რაღაც ფასადი, რომელიც წინა ხელისუფლებამ ააშენა და ეხლა ჩვენ რაღაც ნამდვილ გარემოს შევქმნით. ზოგადად განცხადებები ამ ხელისუფლების ხელისუფლების მოსვლის შემდეგ არის ის, რომ რაც კი აქამდე, რასაც ეს ქვეყანა აპიარებდა და რაც იყო ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი იმისა, რომ ქვეყანაში შემოსულიყო ინვესტიციები, ეს ყველაფერი იყო ფარსი. ეს ყველაფერი იყო ტყუილი. ჩვენ სინამდვილეში ვცხოვრობთ რაღაც ნაგავში და ეხლა ამ ნაგვიდან ვიწყებთ რაღაც შენობას. მე არ ვიცი, როგორ შეიძლება ამ ხელის შეუწყოს ქვეყანაში ინვესტიციების შემოდინება. და თუ ინვესტიციები არ შემოვა ქვეყანაში, მაშინ მე არ ვიცი, როგორ აპირებს ახალი ხელისუფლება ეკონომიკის წინსვლას. ესაც შეეხება რიტორიკას უბრალოდ. გარდა ამის არსებობს კონკრეტული ნაბიჯებიც, ხო? მაგათ ეხა არის ძალიან აქტუალური საუბარი რაღაც ახალ შრომის კოდექსზე და ყველა არხებით მედია საშუალებით ამას აპიარებენ, რომ ეს არის რაღაც ფანტასტიკური ახალი შრომის კოდექსი, რომელიც დაიცავს დასაქმებულის უფლებებს და ამ შემდეგ და ამ შემდეგ და ეს იქნება რაღაცა ისეთი, რაც დასაქმებულს გავაკეთებთ ევროპისკენ. და დაცვა ჭირდებოდა ამ ქვეყანაში და ამას მოითხოვდა ევროკავშირი, ეს არ არის ახირება მარტო ახალი. ხო, ევროკავშირთან მათ შორის მიმდინარეობდა მოლაპარაკებები და შეთანხმებული იყო. ევროკავშირთან მიმდინარეობდა მოლაპარაკებები და მათ შორის შრომის კოდექსთან დაკავშირებით იყო შეთანხმებული გარკვეული ნაბიჯები, რომლებიც ამ ხელისუფლებამ საერთოდ დაივიწყა, საერთოდ არ აინტერესებთ რა ადგილზე ვიყავით ჩვენ გაჩერებული, საერთოდ არ აინტერესებთ და იწყებენ რაღაც ნულიდან და წერენ სრულად ახალ რაღაც შრომის კოდექსს. იყო საუბარი კონკრეტულ ცილებზე, რომელიც შეთანხმებული იყო როგორც ევროკავშირთან, ასევე შეთანხმებული იყო ამერიკის შეერთებულ შტატებთანაც იქაც. ხო, ანუ თავი რა არის? ამ ახალი შრომის კოდექსი, ეს ახალი შრომის კოდექსი არის პირდაპირ გზავნილი ინვესტორებისთვის, რომ თქვენთვის აქ საქართველოში ერთი ცხრი მუშახელი ძალიან გაზრდა. მეორე, თუ თქვენ აქ საქართველოში დაიქირავთ მუშახელს და შემდეგ მოგიწევთ მათი სამსახურიდან გაშვება, შეიძლება თითოეულმა მათგანმა სასამართლოში გიჭიროთ და შეიძლება სასამართლოს საქმეები გაგეწელოთ წლობი და ეს კიდე დაგიჯდეთ გარკვეული თანხები. ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც გააჩნია თავისუფალი კაპიტალი და ფიქრობს საჩადოს ფული, ჩემის აზრით დაფიქრდება 1000ჯერ უფრო მეტჯერ, ვიდრე აქამდე დაფიქრდება და საქართველოს ჩადოს ეს ფული თუ არა, დაასაქმოს თუ არა საქართველოს ხალხი თუ არა. ამიტომ ეს არის ბატონო დავით მეკითხა, არაფერი მკვეთრი ისეთი არ მოხდენა. არა, მკვეთრი არაფერი არ მოხდარა. ხო, მკვეთრი არაფერი არ მოხდარა, მკვეთრზე არ არის საუბარი. ჩვენი ეკონომიკა და ჩვენი ბიზნეს გარემო არის ზოგადად ძალიან სენსიტიური ნებისმიერი გამღიზიანებლის მიმართ და ასეთი გამღიზიანებლები, როგორც ხელისუფლების ახალი ხელისუფლების რიტორიკის ხრიდან, ისე კონკრეტული ნაბიჯების ხრივ იყო საკმაოდ ბევრი ამ თვეების განმავლობაში. კი, დეკემბრის არგუმენტებს. არა, პრაქტიკულად ვერ მივიღებ, უბრალოდ იმიტომ, რომ ხა დეკემბერში რამდენიმე გამონათქვამი, დეკემბერში -5 გახდა ზრდის ტემპი, ეხლა ეს არანაირად არ ხება ამას, თუ ჩვენ უფრო გლობალურად შევხედავთ. ჯერ ესეთ ინვესტირება, ინვესტიციები მეკითხათ შემცირებული იყო აქამდე მნიშვნელოვნად. ახალი ხელისუფლება უნდა დაანახოს კიდე თავისთავად 2013-ში, 14-ში, 15-ში, 16-ში თუ რა შეუძლია თავისი ინვესტიციების მოზიდვით. ამ წინა ხელისუფლება დაანახა თავი, როცა ებრალ ინვესტორებს იქ პრემიერ-მინისტრი იყო თანამონაწილე ოპერაციის, როგორ მონაწილე მათ დაჭერაში. იყო უამრავი უცხოელი ინვესტორები, რომლებიც სასამართლო პროცესში ვერ აღწევდნენ სიმართლეს. ეს გარემო უკვე გაფუჭებული აქვს ზოგადად სამწუხაროდ საქართველოს. ეხლა არის მცდელობა სწორედ ინვესტორები, ამიტომ იყო პრემიერ-მინისტრი წასული დაოში და ის გან თუნდაც ის განცხადება მეცხრე ადგილზე ელემენტარულად იყო ნათქვამი, რომ მეცხრე ადგილი, მე-10 თუ მე-7, ამას არა აქვს პრინციპული მნიშვნელობა. პრინციპული მნიშვნელობა აქვს რომ ქვეყანაში ინვესტიციები შემოდიოდეს. დავასრულე, თქვა რომ ეს იყო ტყუილი. ჩვენ საქართველოს ეკონომიკა ციფრები არის ჩადებული ბიუჯეტში და ეს ციფრ ამ ციფრებს ეთანხმება საერთაშორისო ორგანიზაციები, საერთაშორისო სავალუტო ფონდი, მსოფლიო ბანკი. ზრდა იქნება ყველაზე მინიმალური შეფასებით 6%. ბიუჯეტის დეფიციტი პირველად ბოლო, არ ვიცი, 7 წლის მანძილზე, 6 წლის მანძილზე გახდა 3%-ზე ნაკლები, 2.8%-ია დეფიციტი. ეს არის ძალიან ჯანმრთელი ბიუჯეტის მაჩვენებელი. შემოსავლების ზრდა არის ჩადებული.
შესაბამისად ხარჯების პრიორიტეტები არის ისეთი, როგორც არაზუსტარყოფილია გამჭვირვალეა ბიუჯეტი, დაფინანსებულია ისეთი ხარჯები, რომელიც მანამდე არ ფინანსდებოდა და საბოლოოდ როგორც იქნა 1 მილიარდ ლარზე მეტი, რომელიც ეგრეთ წოდებული სხვა ხარჯები იყო, ფინანსთა სამინისტრომ მოიტანა და პარლამენტს გააცნო და გაშიფრა. ახლა კიდევ ერთ ორ ციფს მოვიტან, ეს უფრო ოპერატიული ციფრებია, მე ვთხოვე უბრალოდ ფინანსთა სამინისტროს მოეცა ჩემთვის, რომ აი 2003 წლის 27 დღეში, გუშინდელი დღის მდგომარეობით აქტივობა გადააჭარბა დაახლოებით, ესე იგი, გამოწერილი სალაროს ქვითრების რაოდენობა 54 მილიონით გადააჭარბა წინა ამ დროინდელ ციფს. ანუ აქტიურობა არის აშკარა. მეორე მაჩვენებელი, რომ ცირე და საშუალო ბიზნესში პირველ 27 დღეში არის 320 მილიონით მეტი, ვიდრე შარშან ამ დროს. ანუ მაჩვენებლები აქ კრიტიკული არ არის, მე ახლა რაღაცას კი არ ვცდილობ რა. მე გვიონე პირდაპირ ციფრებს, რითაც მაჩვენებლები არის აბსოლუტურად ნორმალური. თქვენ არ ეთახლებათ, ეს არის ინერცია, ეს არის ახალი მთავრობა, რომელსაც ძე რეალურად თელში თლიანი ბერკეტები ხელში არ აუღია და ახლა იწყებს თავის ასე ვთქვათ გეგმების განხორციელებას. არა, მეოთხე თვე დაგითვალთ, მეორე თვე როგორ არის? მეოთხე თვე ნოემბრიერი, ნოემბრიდან დეკემბერი, დეკემბრიდან იანვარი. ორი თვეა. როგორ არის ოქტომბერს შენ უკვე ნოემბრის 18-დან დაიწყო 18 ოქტომბრიდან. მოშელება ჩვენ მოგონილცა 22 ოქტომბერს სადღაც და დაახლოებით ერთ კვირაში, ხო, ნოემბრის 1-დან ნოემბერი, დეკემბერი და იანვარი, ორ თვე ნახევარია, რომ სამი თვე ხდება. ჩვენ გეუბნებით რეალური მაჩვენებელი დანარჩენი ეს ინერციით მოქმედებს. ხო გეუბნებით, რომ ხარ დაწყვეტი არ შეიძლება. მე უბრალოდ ხაიო დავით, კარგი და ამოთქული ქვითრების. მე მინდა გითხრათ, ეს არის ეკონომიკური მაჩვენებელი სამყარო. ერთი წუთი მინდა, მეორე მინდა გითხრათ, ეს არის ნაციონალური მოძრაობის ხრიდან რაღაცა შან რაღაცა ცრუ იმეების მესიჯების გაგზავნა მოსახლეობაში, რაღაც პანიკური რაღაცა, რომ რაღაცა ხდება, ეს თავობა ვერ მართავს, უჭირს მართვა და ესეთი რაღაცები, რომელიც არანაირად ციფრებში არ გამოიხატება. არავინ და დღეს შეხვდით, თუნდაც დაურეკეთ სხვა სავალუტო ფონდის წარმომადგენელს ან სხვა საერთაშორისო ორგანიზაციას, კითხე და არაფერ დრამატულ სამაში არ ხედავენ. იმიტომ რომ ეს გაწერილია და ჩვენ შეგვიძლია კვარტალი როცა დასრულდება 2003 წლის პირველი კვარტალი, მერე ვისაუბროთ თუ პრობლემებია. არა, განცხადებაზე არა, უბრალოდ. და იმედია აღარც არასოდეს არ გავხდები. მახსოვს ის პერიოდი, როდესაც ძალიან აქტიურად იყო ხოლმე. არა, ძალიან მაგალი ეს ხდები იყო. სამწუხაროდ სხვაგვარად ვამბობ. პასუხებ თუ შეიძლება, რომელი ციფრები არის, რომ მე უბრალოდ არმეს ბატონო დავით. ხა ეს არის ოფიციალური საქსტატის მონაცემები, რომელიც აჩვენებს, რომ ექსპორტი კლება არის და იმპორტი კლება არის. მე მაქვს ნანახი ციფრები ეკონომიკურ დასთან დაკავშირებით და ყოველთვიურად მოყოლებული ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბერი არის სულ უფრო უფრო დაკლება და კიდევ ვიზახი ნოემბერში, დეკემბერში ეკონომიკის ზრდა არის მინუსში, რაც ნიშნავს, რომ ეკონომიკა მცირდება ნაცვლად გაზრდისა. მე მაქვს ნანახი ინვესტიციები და თქვენ საუბრობთ ინვესტიციების ზოგადად კლება იყო, ინვესტიციების წლების განმავლობაში, თვეების განმავლობაში სულ იზრდებოდა და ეხლა ამ პერიოდში არის კლება და ჩემისაც საკმაოდ მნიშვნელოვანი კლება არის. მე მაქვს ნანახი ციფრები, რომ სესხები და დეპოზიტების რაოდენობა არის შემცირებული, რაც ასევე აჩვენებს იმას, რომ ზოგადად მოსახლეობის, როგორც ბიზნესის, ისე კერძო პირების ნდობა ეკონომიკისადმი არის დავალებული. დღესაც არა, რომ გაზრდილი არის გაცემა. ზრდის ტემპი არის შემცირებული, თუ შეიძლება ზრდის ტემპი გეოვნებით შემცირებული. არა, სულ იზრდებოდა და ეხა ბოლო პერიოდში შემცირებული. ხერავთ სხვა ციფრები არ არსებობს და ამ ციფრებს ეს ბატონობა ამ ციფრებს ყველაფერს უპირისპირებთ იმას, რომ ამორტყული ყოფილა უფრო მეტი ქვით არის, ვიდრე ამ იყო ადრე ამორტყული. მე არ მინახია არც ერთი საერთაშორისო ლატარიას გამო არ არის ამორტყული ქვითრების რაოდენობის ზომავდნენ ეკონომიკის მაჩვენებლებს. ეს უბრალოდ მართლა გიმილის მომგვრელია. რაზეც დანარჩენზე, რაზეც ბატონი დავით საუბრობს, არ შეეხება ბიუჯეტის პარამეტრებს, მაკროეკონომიკურ პარამეტრებს. ეს ნამდვილად ასე არის და ეს პარამეტრები არ არის ქართული ოცნების მიერ შექმნილი, ეს არის ნაციონალური მოძრაობის მიერ გაკეთებული ბიუჯეტის პარამეტრები. რომელიც მათ დაიცვეს, კარგი იქნება, რომ დაიცვეს. ხო, არ მიეცით ამ ბიუჯეტს და როგორ არის თქვენი? პარამეტრები ხო ჩვენი გაკეთებული. ხმა დაუთმიეც ბიუჯეტს. არა, ბიუჯეტს არ მიეცით სხვა მიზეზის გამო და არა პარამეტრების გამო. არა, ბიუჯეტში. როგორ გაგნო დარხადობა და ნაწილების პრიორიტეტებს არ მივეცით ხმა თორე არა პარამეტრებს და ყველა ინტერვიუში მე პარამეტრებს ვიძახრო, პარამეტრები არის კარგი, რომ დაიცვეს ის, რაც გააკეთა ნაციონალურ მოძრაობა და ეს პარამეტრები, რომელსაც ბატონი დავით, ნამდვილად კარგი არის, ნამდვილად არის საუბარი იმაზე, რომ ბიუჯეტის დეფიციტი კიდე უფრო შემცირების კემედის, ნამდვილად არის ეს დაგეგმილი, რომ საოპერაციო სალდო არის დადებითი, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ რაღაც ძელვადიანი ხარჯების დასაფინანსება და არ ვიღებს ცესხებს და ამავდროულად იქ არის ყველაფერი კარგი, ნამდვილად ეს არის. აქ საუბარი არის იმაზე, რომ ეს არის ფურცოზე დაწერილი ბიუჯეტი ექსელის ხელში, რასაც გინდა იმას ჩაწე და კარგია ნამდვილად, თუ ამას დავიცავთ და არის მეორე რა გვაქვს რეალობა. რეალობა სამწუხაროდ არის ისეთი, რომ კარგია თუ არა ისიც, რომ შემცირდა რეალურად ხარჯები, რაც
თქვათ, ბევრი იყო ნაციონალური მოძრაობის მთავრობაში. იყო რაღაცა ხარჯები, რომლებიც ჩემი აზრით კარგი არის, რომ შემცირდა, მე არასოდეს არ ვიყავი მომხრე ბევრი სხვადასხვა ტიპის ხარჯების და კიდე თუ შემცირდება, კიდე უკეთესი იქნება, თუმცა ჩემი აზრით იყო რაღაც ხარჯები, რომლებიც არ უნდა შემცირებულიყო, მაგალითად უშიშობის საბჭოს ბიუჯეტი ჩემი აზრით არ უნდა შემცირებულიყო, იმიტომ რომ ეს არის დაკავშირებული პირდაპირ სახელმწიფო უშიშობასთან. და ერთადერთი არგუმენტი იყო ის, რომ გრიფის აიდუნლოედო ვერ გავიგეთ რა არის და ამიტომ შევამცირეთ. ეს ჩემი აზრით არის არასერიოზული მიდგომა. ჩემი აზრით ძალიან ცუდია, რომ რეგიონული ინფრასტრუქტურის ხარჯების რაღაცა ნაწილი გადაითამაშეს სოციალურ ხარჯებში, იმიტომ რომ იქ ეს ფული ხმარდებოდა იმას, რომ ადამიანები დასაქმებულიყო და ის პროგრამა, რომელიც წარმოადგენს მაგათ 5 ლარიანი ჯანდაცვის რაღაცა, ის არის უბრალოდ ჩემი აზრით ნაგავში გადაყრილი ფული, იმიტომ რომ ეს არც დაზღვევა იქნება, ანუ რეალურ სარგებლებს ადამიანები აქედან ვერ მიიღებენ და ჩვენ უბრალოდ 100 მილიონ ფულს გადავყრით უბრალოდ ნაგავში და ამითი დამთავრდება. ამას არ მივეცით, ჩვენ ხმაი ბატონი დავით როსავლო და ამას არ მივეცით, პრიორიტეტებს გადანაწილებას არ დაუჭერთ ნამდვილად ხარით, რომ პარამეტრები ჩვენ თავიდანვე მოვიწონეთ. კი ბატონო, და ბოლო მინდა გითხოთ, რომ დღეს ბარამბო, რომელიც იყო ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ქართული საწარმო, არის დაგადაღებული ისევე ბერდა, ესეც ასევე წარმატებული ქართული საწარმო. ფიქრობთ თუ არა, შეიძლება ამ პრობლემების შექმნას იგივე ეკონომიკის თვალსაზრისით და რაღაცა ეროვნული წარმოებისთვის არის ცუდი სიგნალი? იმის და მიუხედავად ჩოჩელის ბრალეულობა არის დამტკიცებული თუ არა, ის იყო დამნაშავე თუ არა, ფაქტია, რომ ორი ყველაზე წარმატებული ქართული საწარმო დღეს მონაცემებით ბარამბო არის დაყადაღებული და ბერტაში ასევე შესულია ფინანსური პოლიცია. თუ არ ვცდები. ხო, მე შემიძლია კომენტარი გავაკეთო, რაც მე ვიცი, რომ ზოგადად ბერტა ხელოვნურად წარმატებული კომპანია იყო და ვიცი, რომ მისი არც ხარისხი, არც ბევრი პრობლემა იყო. რაც შეიძლება ბარამბოს ალბათ წარმატებული რას ნიშნავს? მხარდაჭერილი ექსპორტზე, ანუ იმპორტის შეჩერებული იმავე სფეროს პროდუქცია, მაგ ხელოვნურად შეჩერებული, ნუ გეუბნები. მაგრამ თუ ვიხოთ მაღაზიაში ყველანაირად დასუფთავებს, ესე იგი ყველა ფირმის საშუალებებს და მაშინ კონკურენცია ვერ გაუწია და ამიტომ ესე იგი მაშინ ფასებით ვერაჯობა იმპორტულ პროდუქციას და ამიტომ ასეა თუ ესე გადავიდეთ ახლა ბარამბოზე, ბარამბოსთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ ზოგადად მე ყადაღის დადების არავარ მომხრე, ნახოთ რამდენხანს იქნება ეს ყადაღა დადებული და რატომ არის გამოწული ყადაღა, მე არ მაქვს ამ ეტაპზე ინფორმაცია. ზოგადად მე არ ვთვლი, რომ როცა თუ აუცილებლობა არ არის და შეიძლება რამდენიმე დღიანი იყოს აუცილებლობა, ამის შემდგომ თუ არის საშუალება ეს ყადაღა არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს პერიოდი, როცა ნაციონალური მოძრაობა ამხელა კომპანიას კი არა, ყველა პატარა წვრილმე ვაჭრებს ადებდა ყადაღას და აჩერებდა ბიზნესებს და ეს ცუდ გავლენას ავლენდა და ზოგადად ეკონომიკას. ეხლა ერთი საწარმოს ესე რამდენიმე დღე გაჩერება, ესე პირდაპირ გავლენას ვერ მოხდი, მაგრამ ზოგადად ეს ტენდენცია მე მგონი არც არის ჯერჯერობი და არც იქნება, იმიტომ რომ თუ იქნება, ჩვენ დავილაპარაკოთ კიდევ ერთხელ და ამაზე ვიმსჯელოთ კიდევ ცალკე. ხო, მე კონკრეტულად ამ საწარმოებს გამიჭირდება კომენტარის გაკეთება, იმიტომ რომ წარმოდგენა არ მაქვს ზუსტად გადარღვევებზე არის საუბარი და რატო შევიდა, მაგრამ რატო შევიდა ფინანსური პოლიცია, მაგრამ ზოგადად ასეთ მიდგომებს მე არ ვემხრობი, მათ შორის ამას სგავს მიდგომებს ყოველთვის ვაკრიტიკებდი, მანამ სანამ ნაციონალური მოძრაობის საპარლამენტო ფრაქციის წევრი გავხდებოდი, ზოგადად სანამ პოლიტიკაში გადავწყვეტი წასვლას და თუ თქვენ საქმის კურსში ხართ, პრეზიდენტს აქვს ორი ახალი ინიციატივა, ერთი საგადასახადო ამნისტიის, მეორე ეკონომიკური დანაშაულის დეკრიმინალიზაციის, ერთ-ერთი ნაწილი ამ ინიციატივების არის ის, რომ ესეთ მაკოტობელ ორგანოებს არც